მზად ბურულ ქალს ვეუბნები, რომ გზაც ვარდით ნაფერია. ის ყურს მიგდებს, მერე მკაცრად ამბობს, მაია ფერია. წინანდალელი ნათელა, ულამაზესი ქალია. ო, ჩემო ციცი ნათელა, ჩემო ციხე და გალია. მთელი საღამო შევჯერდი, რა არის ქალის სინაზე, მაგრამ უეცრად შევჩერდი მშვენიერ თინა თინაზე. ბრწყინავდა საარაკოცა, მთვარე დაბრუნდა ბინაზე, როს შუქმა ღრუველს აკოცა ყველა ქალების ჩინაზე. ელვარე და ლომფერი იყო ცხრა ოქტომბერი, მაგრამ თვალმა დათვალა მზე ბევრი და ცხრა თვალა. ო, მზით გადანაცხარო ცხრა მუხა და ცხრა წყარო, რუსთაველი ხანია ისიც ცხრა ანბანია. ვნება იყო ღვარული, ჩემი ცხრა სიყვარული, ოდეს გნახე ლომფერი, იყო ცხრა ოქტომბერი. მე ხომ სხვა ვარ დღეცი სამარე, მახვილს ფერავდი, შენ კი გქონდა დღეცი ზმარი, ფერად ფერადი. მიყვარს ამ ხმის გაგონება, რადგან ვერათი, ვერ წავშალე მოგონება, ფერად ფერადი. შემიყვარდა ეგ ხმა ტკბილი, ბედის წერამდი, სად არ დამდევს მისი ჩრდილი, ფერად ფერადი. იყოს ისე, როგორც დარჩა ამი ერამდი, ჩემთვის ძონზი, შენთვის ფარჩა, ფერად ფერადი. ამნაირი დარებით, კიდით კიდე დარებით, ფერის ფერთან დარებით, დღემ კოშკების ამალა, ხან ეთერში ამალა და ქარივით ამალა, წვივა ლურჯი ფარული, მოგონება ფარული, ფართან ლანდი ფარული, ყველა ფერი სადა, მაგრამ მითხარ სადა, ის რაც ალერ სადა, ველი წამით ნაწამებს, პოეზიით ნაწამებს, რასაც იტყვის ნაწამებს, დასთა უცხოთ დასობას, თვალთა კროლვით დასობას, ხანჯლის გულში დასობას, მარმარილომ და თასმა, შადრევანამ ათასმა, ლაჟვარდები ათასმა. აჩონჩხილო შენობა, შვენიერო შენობა, მომკლავს მე ო შენობა. ბრავო, მუსიკა და პოეზია. ბრავო. საკო, ჩვენ დავწერთ მემკვირია დაგენიტეტის წინაშე. რომ მუსიკა და პოეზია ერთმანეთის გარშე არ არსებობს და განუყოფელი ნაწილია. აი, სმინა ხაზგაუშო, მურმან შემთხვევაში პრინციპში არ საჭიროებს ალბათ მუსიკას, იმიტომ რომ ისე ამოვაქვს პოეზიიდან თვითონ მუსიკა. ნამდვილად. და ეს ცალკე ამბავია, იმიტომ რომ აი რამდენჯერ მქონია ბედნიერება მურმანთან ერთად აი ეს ექსპრომტად ეს. ახლა ის უცვათ. ეს სუ ექსპრომტი. აი რაღაცას არა, ეს კომპოზიცია არ გავუკეთებ ერთი, სხვა სამჯერ გავუკეთებია სხვადასხვა კომპოზიციები და ეს პირველად ამ ეთერში აი აქ შესულდა პრემიერა ჩატარდა. ზათო, შენის ნებართვით შეიძლება რომ გავიხსენოთ შენი კონცერტი. კადრები, შენი კონცერტი და სადაც ბატონი მურმანი ორ კომპოზიციას იყო ექსპრომტი, თუ მაინც რეპეტიციის დრო. არა, არა, მეორე ლექსი რაღაცაში რიტმის მაჩვენა რომ ეს როგორ და პირველზე რომ წავიკითხე ეს მე უთხარ ესეთ კომპოზიცია მაგაკეთებული მეთქი გალაქტიონის და რო გაიგო ახლა თარ და მე კონცერტის დღესაც ხო ქონდა რეპეტიცია, არაფერი არ მითხრაო რა, აი ხრაც მომივალ მე თვითონ წამოყვები უკვე ყველა და იქ ხდება მე შენთვისაც მოულოდნელია შენ რო თქვა ბევრჯერ წაგიკითხავს ეს ლექსი და უცბად რო გესმის მელოდია აი გავიხსენოთ კადრები შრიან მომწყურდე ეხლა ისე მომწყურდი ვით უბინავს ყოფანა ბინაში ღმერთო როგორ მოხდა
წვიმა მოსისხარი თითქოს შეუწყვეტი კუფრის ნაკადი აღარ კატენდება ღამე სასისხარი რომელი საათია რომელი საათია ჯვარს ეცვი თუ გინდა საშველი არ არის არ არის არ არის არ ვიცი ეს გზა საითკენ მიდის და მაინც უნდა ამ გზებს გავუდგე ტოტებს კარისას გადახვა მარტი ბახშის შეშლილივით კუნდება თებერვალი გახსოვს ტოტი კარისა აქალებდა მთვარსა მიქრის დალალ გადაყრილი დოვი დოვენდოვლი ფრტები ფრტები გინდა კიდევ ფრთები გვინდა ლექს და შეჭიბრებაზე დაუბრუნდით. ძალიან კარგია. ახლა რომ ვიხსენებ, ნამდვილად ძალიან კარგი იყო. ბატონო მურმან, თქვენ ესე იგი ასე ვთქვათ, პოეზიაზე აწყობილი სპექტაკლი ქარი მწყურია მე პირდაპირი, რომელიც იმოგზაურებს შემდგომ მთელ საქართველოს მასშტაბით იმოგზაურებს. შეიძლება რომ ვისაუბროთ? კი ბატონო. არა, მე ესეთი მონოსპექტაკლები ხუთი გავაკეთე. და სხვადასხვა კომპოზიციებით, მაგრამ ძირითადად დარჩენილია პოეზიაზე სამი სპექტაკლი გავაკეთე, ერთი ჰამლეტის მიხედვით გავაკეთე, დროთა კავშირი დაერგო და ერთი გურამ ჩეულიშვილის ნაწარმოებების მიხედვით გავაკეთე. ვერიკოს თეატრი. ძალიან ხო, ვერიკოს თეატრი და სულ პირველი გავაკეთე რუსთავის თეატრში სა ვედის წერა გვიხსნის მარად, მე ერთი სახელის თეატრში გავაკეთე და სიმღერით კვდები და ახლა ეს ბოლო ეს და ზუსტად ის კომპოზიცია ახლა დათომ რომ კარგად გააკეთე არაფერი თქვა. ხო და ამიშოვანი მინდა ვთქვა რომ აი ეს როდესაც რამოდენიმე ლექსის ნაკრები იყო და დრამატურგიასაც აკეთებს მურმანი ფანტასტიკური იმიტომ რომ პრინციპში ეს ვერბალური სპექტაკლია რაღაცნაირად. გიყვება ამბავს. აი ეს არის სტორიტის მეორე კომპოზიცია. აჰა. ხა მაგსენებო მართლა ისეთი იყო თელი დარბაზი აყვა და თელი დარბაზი და მე მგონა კიდე ესევე ბედნიერება და ასე დიდი მადლი იყო პატრიარქის თან როდესაც იყო სამების პროექტის პრეზენტაცია და მაშინ თელი დიდი ნაწილი როგორც აკომპანიმენტში პერკაშენი იყო დასარტყამ ინსტრუმენტები და ერთად იმუშავეთ მაშინაც სპონტანური იყო ეს ყველაფერი და ნუ აი ამ ფორმით პოეზიის მოტანა სმენელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ცხრობითობაში აგდებს ადამიანს, ხმა თვითონ პოეზიაში შეყავს და ტოვებს იქ. აი ეს არის რასაც მურმანი აკეთებს, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ლექსში გაცხოვრებს, შეგინ ნაწილი ხდები ამ ლექსის, ამ რითმის, ამ სტრუქტურის და აი თვითონ შენ მინდა ვიცხარი თავიდან როგორ მოგივიდა ასეთ ეს. ესე იგი, სტუდენტობიდან კითხულობდი ლექსებს, გამოდიოდი, თქვა ესტრადაზე, ფილარმონიაში, ოპერაში, აი და სულ ყოველთვის ეხლაც პანიკაში ვარ, მაგრამ მაშინ ძალიან განვიცდიდი, როცა გამოდიხარ მარტო აი ამ ხელა მაყურებლის აუდიტორიის წინაშე და შენ უნდა წაიკითხო რაღაც სხვა ძალები კიდე მოქმედებენ და როგორმე მინდოდა რომ ის რაც მქონდა ვთქვათ ლექსში ჩანაფიქრი, ამბავი, სიუჟეტი, რომელიც ავტორიდან გამომდინარე, ჩემი წარმოსახვით, ჩემ ამბავს ვთხზავ, ის შეიძლება დამეკარგა და მაშინ აზრი არ აქვს, მაშინ თვითონ კითხველი წაიკითხავს იმ გალაქტიონს და შენზე კარგად წავა რაღაც წარმოსახვაში და მე მინდა რომ მე რაც მომივიდა წარმოსახვაში ის როგორმე გადმოვცია იმ სიტყვებით აი ვთქვათ საუკეთესო ვარიანტი მაშინ იქნება თუ იმ მაყურებელმა მსმენელმა იცის ესა თუ ის ლექსი ხო და ის რო გისმენ შენ თითქოს არ იცის ის ლექსი
ხო რაღაც სხვა ასო ხო იმიტომ რომ ის წარმოსახო და ამიტომ იქ უნდა შეიქმნას ამბავი და ახან აი დათონ ზუსტად ხო ის გადადის ამბავში სიუჟეტში რომელიც დაფარულია სიტყვებს მიღმა პოეზია იმითი არის ძლიერი რომ ის მოკლე დროში ახერხებს რაიმე სიუჟეტის ამბის გადმოცემას და ამას აკეთებს ემოციურად და აი თანდათან ამის გამო გადავედი იმ ხარეს რომ მე უნდა მოვყვე ახლა სპექტაკლში ვარ მე ამბავში მე ეს უნდა ვთქვა და არა ისე რომ ეხლა მე ზეპირად რომელიმე ლექსი უნდა და აი ახლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა უნდა მოგვიყვეთ, რა უნდა გადმოგვცეთ, რა უნდა გკითხეთ, რა არის თავარი მესიჯი? შენ სამომავლო გეგმებს ალბათ, ხო? დიახ. ხო. ივნისის ბოლოს დიდი კონცერტის მზადება მგონი უკვე დაიწყო. ვარსკვლავს გიხსნით? ხო. ეს არ ვიცი რა მურმანის ვარსკვლავს გახსნით, ესე ვიტყოდი. კი ბატონო. ესეც არის. მეორე თვითონ კონცერტის მზადება და სიმბოლური გამოსახულება. არა, ეს ისე არის, რომ რაღაც საღამოს ვაკეთებ დათო იქნება ჩემს გვერდით, როგორც მე ყოველთვის დათოს გვერდით, როცა დათოს უნდა მე რო იყო მის გვერდით. და რამოდენიმე ადამიანი ჩვენი ახლობლები რომლებიც აი ამ ჩემს პროგრამას ამ პოეზიას რაც მე რა ვიცი ავაგე რომ ამას მისცეს კიდე უფრო ცოტა კიდე ახლა ამ ლექსებს დათოსთან ერთად საღამოზე რო აკეთებდი კითხულობ მე ამას მაგრამ როდესაც დათომ ეს გააკეთა და რაღაცაში ის უკვე ახალი ელფერი ეძლევა ახალ ატმოსფეროში და ხელოვნება იმისია რომ შენ უნდა იყო ყოველთვის ხალისში ყოველთვის უნდა იყო საზეიმო მდგომარეობაში გინდა ტრაგედიას აკეთებ და გინდა კომედიას აკეთებ და ამ პოეზიის უკნავებაც მაგაში მდგომარეობა ახალ სიცოცხლეს იღებს და იღებს და აი ეს თუ არ იქნა, მაშინ გამოდიხარ რაღაცა ესე შემსრულებელი და რაღაც პრეტენზია გვაქვს, რომ შემოქმედებასთან ვიყოთ, რომ იქ ხდება რაღაც ისეთი უცნაური შენგან და მოუკიდებლად. დათოს რამდენი დაუკრია, მე რამდენი ლექსი მიტყვავს, მაგრამ რაღაც მომენტში ხდება, რომ ეს თითქოს არა, ეხლა ხდება. აი როცა ეხლა ხდება, მაშინ მაყურებელი იღებს უდიდეს სიხარულს და სიამოვნებას. ეს სწორედ ესეთი ბედნიერება ელის ჩვენს მაყურებელს, როდესაც ჩატარდება ის საიუბილეო კონცერტი, კონცერტსაც ვერ დაარქვენ. ის საიუბილეო იმ თარიღზე მოტანილი პოეზია მურმანის მურმანი აჩუქებს ჩვენ მსმენელს ისე დანახულ პოეზიას, როგორც ხოლმე მურმანი ხედავს და ჩვენც ვიქნებით ნაწილი, რომელიც ვიცხოვრებთ მურმანთან ერთად ცენტრში. და მას მოყვება ვარსკვლავის გახსნა. არა, ეს არ ვიცი მე, შენზე არ დამოკიდებული მე. დიდი მადლობა მინდა წინასწარ უთხრა ჩემი მეგობარია ძალიან ახლობელი რეჟისორას აკეთებს დათო საყვარელიძე გიანულაძე ამ იმის რა ქვია ორგანიზაციის შეფი ასე ვთქვათ და რა ვიცი მე უკვე ნერვიულობ ეს ივნისის მეორე ნახევარში იქნება და უკვე ნერვიულობ ურეკავ რამე დათოს უთხარი შეგიძლია დათო კი კაცო შენ გვერდით ვიქნები არ ხო ვიცი ასე დროს გჭირდება ადამიანს ახლა 40 წელია 44 წელია სცენაზე ვარ მაგრამ ის როდესაც რაღაც ხდება ახალი გინდა რომ მისე მაშინ შენი პასუხისგებლობა გძავავს რა და მე რო დაიწყება მე კი ეს ყველაფერი კარგად გადაიხარეთ. გიდგებართ ყველა. იმედი მაქვს, ანუ ჩვენი ხშირი სტუმარი იქნება, იმიტომ რომ ეს მაყურებელს ჭირდება პირველ რიგში. დათო, რა როცა მეტყვით მე, რა ვიცი. მაყურებელს უნდა იმდენად დაძაბული ცხოვრება აქვს ადამიანს. სწორედ დაძაბული ცხოვრების ფონზე მე მგონი ჭირდება. ხო, აუცილებლად ჭირდება ხელოვნება იქა. ჩვენი შუადღე ყოველთვის შემოგთავაზებთ ესეც საჩუქრებს, როგორც დღეს მურმანი იყო ჩვენთვის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გეფერებით ისურვებთ. გელოდებით ივნისში თარიღს კიდე შეგახსენებთ. აუცილებლად ახლა კი რეკლამის დროა, ცოტა ხნით შევისვენოთ რეკლამის შემდეგ ძალიან ნიჭიერ პატრა პიანისტს გავიცნობ, ეს რომ დაბალობთ.